განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავითანებდა მოგზაურებისთვის რუსთაველის ჩაკეტილობის გამო ესთამონიდან და მადლობა რომ შეძლეთ და მოყოლეთ ეს დღეს რაღაცა თავიდან რომ თემა აღიჭია ცოტა დიდია და შევეცდები რომ რამდენად შეიძლება შევკუმშო მაგრამ მოიოდეს ფამინდო და მეთქვა წყაროებზე რომელსაც მე ხმარობ იმდენად რამდენადაც ესაც ერთგვარ შესავალ წარმოადგენს ჩემი დისერტაციის პროექტის მე ის დაწყებული მაქვს საზღვარგარეთ და ამიტომ მაინდამაინც დიდი სიუხვე ქართული წყაროების არ მქონდა სადაც ვიყავ ეს ერთი და მეორე ის რომ საერთოდ ძალიან საგანგაშო სიტუაციაა სამეცნიერო წყაროების ქართულის ძველთვისთან და მისი ისტორიის მიმართებაში ზოგადად. ამიტომ თავიდანვე მინდოდა მე მეთქვა ვის ვეხდნობი ასე ვთქვათ და თუ მე ვიმეს რამე ინფორმაცია გაქვა რომელიც მე მაგალითად ჩემთვის ვაკანზი იქნება ძალიან მადლობელი ვიქნები თუ მომიყვებით სხვა არსებულ წყაროებზე. მე ძირითადად ვეხდნობი რონან სუნის, ხაშა რამს, პოლ მანინგს, ზაზა შათირიშვილს, ასევე ვეხდნობი ერთ-ერთ ყველაზე კარგ ეთნოგრაფიას, რომელიც მეგულება ანჩაბაძე ვოლკოვას 1991 წელს გამოსულ წიგნს გორად გარაჟანე, ჯიდნაც დავრეკი, რომელიც მე მგონი ქართულ ენაზეც არის ნათარგმნი. და ეხლა თბილისში ჩამოსვლის შემდეგ აღმოვაჩინე გურა მაისურაძე, რომელსაც ძალიან ისეთი კარგი მტკიცე მეცნიერული მონოგრაფიები აქვს ქართულ და სომხურ ურთიერთობაზე, უფრო შუა საუკუნეებში და ეხლა ვარ ამ მასალის გამომძიების პროცესში. რადგან მომეცა საჯარო შესაძლებლობა რომ საჯაროდ ამთანაზე ვილაპარაკო და რადგან შევეხე თავიდანვე წყაროებს ორიოდე მინდა ნება მივცე ჩემ თავს და ორიოდე სიტყვა თქვა რონან სუნიზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩემთვის უკვე რამოდენიმე თვის არყოფნაში ასე ვთქვა ბილად რო ვთქვათ არასასიამოვნო რაღაცები უთქვია ჩემთვის ხალხს. და ხშირად გამიგია ეს კრიტიკა, რომ რადგან რონან სუნი არის სომხური წარმოშობის მეცნიერი, მის მეცნიერებას რაღაცა ჭირს. ამ უშუალოდ ამ კრიტიკას მე პასუხობ ესე, რომ იმ ხალხთან, ვისაც ეს აზრი აქვს, მე სალაპარაკო არაფერი არ მაქვს. მე ამას ვერ უპასუხებ, მე ამას არასერიოზულად ვთვლი და ეს დისკურსის ღირსიც არ არის. კარგად იყოს უკვალა ეს ვინც ესე ფიქრობს. მაგრამ ასევე ვარ მოსმენილი უფრო რბილი ვერსია, ასე ვთქვათ, იგივე კრიტიკის, რომ ის კი არა რომ სომეხია, არამედ ის რომ ზედმეტად ყურადღებას აქცევს ზედმეტად სომხურ თემას საერთოდ თბილისის და საქართველოს ისტორიაში. ესეც აბსოლუტურად არასწორ მიდგომად მიაჩნია, მაგრამ ეს უფრო რაღაც რეზონულია. მაგრამ ამას ვეპასუხებ ესე, რომ ქართველი და სომეხი მეცნიერებიც საერთოდ ძალიან ცოტა ყურადღებას აქცევენ და აქცევდნენ და აგრძელებენ სომხური ტიფლისის ისტორიას. ამიტომ თუ რონან სუნი ცოტა ზედმეტ ყურადღებას აქცევს,
ჩემთვის ეს არის კომპენსაცია იმ სიურჩის, რომელიც აბსოლუტურად გამოუყურებელია ჯერჯერობით. ამიტომ მე ვენერანეთ ბრალს ვერ დავდებ მასამაში განსაკუთრებით, როცა აბსოლუტური მეცნიერია. ეს ჩვენ მოვჭირა ნაწონზე. არის რუსები, ქართველები და სომხები. და მე პირიქით მინდა კიდე უფრო გავზარდო იმ რუსულობის წრე და ამ შემოვიყვანო სპარსელები, აზერბაიჯანელები და ყველა ის ნაციონალური ნაციონალობის წარმომადგენლები, რომლებიცგანაც შედგებოდა თბილისი მე-19 საუკუნეში. თორე ის რომ არის ექსკლუზიური და ქართველებზე მარკორად ელაპარაკობს, ეს იყო საერთოდ მიუღებელი. კარგით, მოდით მაშინ დავიწყოთ, შევეცდები სწრაფი, მაგრამ თან საინტერესო ისტორიული მიმოხილვით, იმედია თქვენთვის საინტერესო. ბოლშევიკებში ჩემთვის ეს რამოდენიმე წლის წინ უცნობი ინფორმაციაა და ამის გამოძიებაში ბევრი საინტერესო რამე დავიდე. პირველი, მე მგონი, რასაც უნდა მივადგეთ, ეს არის ის, რომ ძალიან ცოტა მეცნიერი რატომღაც განიხილავს კრწანისის ბრძოლას და მის რეზულტატს, როგორც ერთგვარ წყალგამყოფს წყალგამყოფს თბილისის ისტორიაში. დღეს პრინციპში მე ცუდად მომირჩევი იმ გაგებით, რომ ხან თბილისმა მოხან ტიფლისმა მოხან თიფლისმა მო ხო ამ ნომენკლატურაში ჩანს პრობლემა, ხო? ანუ ვისი კუთხით უყურებ ამ იმას. ტიფლისი ჯობი ალბათ ეს რუსული ის არის. და ნუ ალბათ რაც ყველამ იცით საქართველოს ისტორიიდან, ეს არის ის, რომ 1787 წელს აღა მუჰამედ ხანმა გაასწორა ქალაქი მიწასთან, ხო? და არ დარჩა პრაქტიკულად არაფერი იმ ქალაქიდან გარდა რამოდენიმე ისტორიული შენობისა. ამან ჩემის აზრით ეს იყო ერთ-ერთი ის კომპონენტი, რომელმაც შექმნა ის სივრცე, რომელშიც ქალაქის გარდასახვა გახდა შესაძლებელი, ახალი სოციალური სტრუქტურების შექმნა და მათ შორის სომხური მოსახლეობის ზრდას შეუწყო ხელი. მაგრამ წარმოსი არ იყო ერთადერთი რამ, რამაცა შეუწყო ხელი. მე მგონი ასე უნდა ვახსენოთ 1800 პირველ წელს ბაგრატიონთა არა გაუქმება ოფიციალურად, არამედ წამწაყვანა, ასე ვთქვათ, საქართველოდან, ხო, და მონარქიის გაუქმება საქართველოში, რამაც ეს ავტორიტეტის სივრცეშიც დატოვა ვაკუუმი. იმიტომ რომ ბაგრატიონებს განსაკუთრებული ურთიერთობა ჰქონდათ იგივე სომხურ მოსახლეობასთან, ვთქვათ, ხო, და აი ამ ახალ მე-19 საუკუნის თბილისში უცებ გაქრა ეს მონარქის მიერ განსაზღვრული რაღაც კატეგორიები. ეს კიდე ერთი ფაქტორი, რომელიც ამას ამწვავებს და ასე უნდა ვახსენოთ, როცა ვახსენებ ბაგრატიონებს, ეს არის ის, რომ 1725 წელს, ჯერ კიდევ
ხო, 72 70 რაღაცაცვით ადრე ვახუშტი ბაგრატიონმა ბრძანა გასაბრძანება, რომ თბილისში ცხოვრების უფლება ეძლებოდა მხოლოდ 4 თავადიშვილის ოჯახს. ანუ თბილისი არისო ყველა თავადიშვილისთვის. ხო? ესენი იყვნენ ერისთავები, ციციშვილები, მუხრან ბატონები და ამილახვილები. და 1801 წელს თან შორდება ბაგრატიონი ამას ყველაფერს, ხო? თან მონარქია მოშორდა, თან უკვე ქალაქს არ აქვს. უკვე ტრადიცია აქვს ქალაქს იმისი, რომ ბატონი აქ არ არის, ხო? და ანუ ეს წარმისი ზოგადად ბატონთა არარსებობა თბილისში და ბაგრატონების მოშორება ერთად ქმნის ძალიან დიდ ვაკუუმს, რომელსაც ჭირდება შევსება, ხო? და რომელსაც რუსული იმპერია მე თავისი ადმინისტრაციული სტრუქტურებით ავსებს, მაგრამ ასევე შემოდის სომხური მოსახლეობა. სომხური მოსახლეობა, რა თქმა უნდა, საქართველოს ისტორიაში და თბილისის ისტორიაში 1801 წლამდეც არსებობდა, ხო, იყვნენ მოურავები, რომელიც უშუალო ადმინისტრატორები იყვნენ ქალაქის და მათ ყავდათ მელიქები, რომლებიც იყვნენ მათი დაქვემდებარებული პირები, მენეჯერები, ესე ვთქვათ, დღევანდელი დღის ენით. და რაც მერე გადაიქნა უკვე ამხარბაშებად 1801 წლის მერე. მაგრამ ზოგადად საერთოდ ამ პროცესს სომხური მოსახლეობის ზრდის და მერე ისე მისი დაცემის, უკვე მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან დაწყებული, უფრო გრძელი პროცესია, ხო? ანუ ეხლა ძალიან შორს ვერ წავალ მე ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე შორეულ ისტორიაში, მაგრამ მე-19 საუკუნეში სელჯუკებმა რო დაიპყრეს სომხეთი, ხო, სივრცე გაჩა სომხური, რასაც შეიძლება სომხური ნაციონალური სივრცე დაერქვას, და მე-19 საუკუნის მეორე ნახევრამდე არ იქოქება ისევ სომხური ნაციონალიზმი, რომელიც რაღაც მომენტში აქედან თბილისიდანაც იწყება, ხო? როცა უკვე სომხეთის როგორც სახელმწიფოს დაბრუნებაზე სომეხ ნაციონალები აღელდნენ და დაიწყეს ამაზე მუშაობა. მაგრამ ნუ ამ მე-19 საუკუნიდან ხო, კიდე ერთი მომენტია საინტერესო, ეს არის ის, რომ მონღოლებმა ჩვენგან განსხვავებით სომხებს მოუშალეს აბსოლუტურად თავადაზნაურობა. ხო, ანუ როგორ გამოიყურება სომხური ძალაუფლება, ხო? ძალიან პრობლემატურია სომხური მოსახლეობისთვის. რაღაც მომენტში შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ბიურგერული ფენა, რომელიც თბილისში შეიქმნა, ზუსტად ეს იყო რაღაც მაგალითი, ხო? როგორ შეიძლება იარსებოს სომეხმა რაღაც თავის სახელმწიფო ებრიობასთან მიმართებაში და მე აქედან გადადის ეს ნაციონალში. მაგრამ ეს შეკითხვა კიდევ აი ეს მე-19 საუკუნისაგან მისვლა მოსვლა სომხური მოსახლეობის საქართველოში ასევე უკავშირდება ვახტანგ მეექვსეს, რომელმაც მე-17 საუკუნეში, უფრო სწორედ მე-17 საუკუნემდე მოქალაქე სიტყვა და კონცეფტი იხმარებოდა ისევე, როგორც ის დღეს გვესმის ჩვენ, მაგრამ მე-17 საუკუნეში ხდება რაღაც განსაკუთრებული. და ეს არის ის, რომ ვახტანგ მეექვსე გამოი
გამოიყენებს ამ ტერმინს და გადააქცევს ამ ტერმინს მოქალაქე როგორც დაჯილდოვების მეთოდად. კი, ანუ სომეხ მაგალითად ისე, მაგრამ არა მარტო სომეხ, მაგრამ ძირითადად სომეხ. სომეხ კარზე მყოფ ადამიანს, რომელიც მას ემსახურება, ის ვერ მისცემს ქართულ ვიზას და ვერ გააბატონებს. და ამიტომ მას სჭირდება დაჯილდოვების რაღაცა მეთოდი და წარმოშობს ამ კატეგორიას მოქალაქე, რომელიც არის მემკვიდრეობითი, ახლა სწორად, რომელიც ხდება მემკვიდრეობითი და აი ზუსტად ამ ბაგრატიონების და რუსული იმპერიის შემოსვლის დროს უკვე არიან მოქალაქეები არასტანდარტული დაგებით ამ ტერმინის, რომლებიც შთამომავლობის მეშვეობით მიდიან ახლა მეექვსემდე და თავს თვლიან უფრო ელიტარულ ჯგუფად, ესე ვთქვათ, ხო, ვიდრე ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელსაც ასევე შეიძლება მოქალაქე დავთქვათ რევანდელი ჯგუფი. საინტერესო ციფრია აქ, მე ესე იგი რუსი ძალაუფლება მე ამ სტრუქტურას ითვისებს, ვორონცოვი ამ სტრუქტურას ითვისებს, მაგრამ 1950-იანებში შლის მემკვიდრეობით კომპონენტს. ჩვენც ვაჯილდოვებთ, ანუ რუსები ამბობენ, ჩვენც ვაჯილდოვებთ ხალხს, განსაკუთრებულ ხალხს მოქალაქეობით, ისე ვიმეორებ როგორც ტიტულს ვიძახი ამ სიტყვას, მაგრამ აღარ არის ის მემკვიდრეობითი და უფრო ასე ვთქვათ, რაღაც უხეშადოთ, უფრო მარტივად აჯილდოვებენ ხალხს ამ ტიტულით. და ანჩაბაძე და ვოლკოვას მიხედვით 1864 წელს 4000-მდე მოქალაქე იყო თბილისში. რა თქმა უნდა, ეს მცირე ნაწილი იყო მისი მოსახლეობის. აქვე რადგან ციფრებს მივადერთით, აქვე არ შეიძლება არ ვახსენო ის სირთულეები, რომელიც ყველა მეცნიერს აქვს ამ სფეროში მოსახლეობის აღწერასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ძალიან არასტანდარტული აღწერის მეთოდები ჰქონდათ რუსულ ადმინისტრაციას. მაგალითად, მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში არქვიდენ ქალებს, როგორც საერთოდ მოსახლეობის ნაწილს, რომელიც წლები ზუსტად ამახსოვს ამ სენსუსების, მაგრამ რომელიღაც აღწერაში თვით იდენტიფიკაციის ის იყო, ანუ შენ თავს ასეც დაუძახი, ის იქნები, რომელიღაცაში ეს ზოგადად რუსული იმპერიის პრობლემა იყო კატეგორია თათარი, რომელშიც შედიოდა ყველა მუსულმანი და არ იყო არანაირი განყოფა იგივე შიაეთი და სუნიზე და აზერბაიჯანში, ანუ არავითარი ის არ იყო, ხო, დანაწილება ამისი. და მერე ვიდებ, შემდეგი აღწერა სხვანაირი კატეგორიებით ხეთდებოდა. ის კონსტანტიც არ იყო, რომ რამენაირად მაინც ცვლილება დაგენახა. ამიტომ ძალიან რთულია და ძალიან ხშირად მინახია, რომ ერთი მეცნიერი ერთ ციფს ამბობს, მეორე მეცნიერი მეორე ციფს ამბობს მოსახლეობასთან დაკავშირებით და პრაქტიკულად შენზეა გადაწყვიტო ვის უფრო დაუჯერებ და ვის ნაკლებად. მაგალითად, სუნი ამბობს, რომ 1801 წელს თბილისში იყო 20000-იანი მოსახლეობა და ანჩაბაძე ამბობენ, რომ 1803-ში იყო 12000. ვიღაცა არასწორია, ვიღაცა ნამდვილად არასწორია. მე უფრო ანჩაბაძე ვოლკოვას მგონია, რომ სწორი არის, იმიტომ რომ წანისის მერე, ოთხი წლის მერე, წანისის მერე 20000 ადამიანი ძალიან ბევრად მეჩვენება.
ასევე არ არის არავითარი აღწერა იმ ხალხის, რომელიც ერეკლე მეორესთან ერთად გაიქცა წამისის მერე და რამდენი ადამიანი გაიქცა და რამდენი ადამიანი დაბრუნდა, ესეც არ ვიცით. ხო, ანუ რაღაც ორიგინალური მოსახლეობა იყო, მოსახლეობა იყო წამისამდე და რამდენი იქიდან დაბრუნდა. მაგრამ ზოგადად პროცენტულად შეიძლება რაღაცეებზე პირობითად შევთანხმდეთ. მაგალითად ის, რომ სომხური მოსახლეობა მე-19 საუკუნის დასაწყისში დაახლოებით 70-დან 75%-ამდე იყო თბილისის, ანუ ძალიან დიდი ნაწილი. და ასევე შეიძლება შევთანხმდეთ იმაზე, რომ მე-19 საუკუნის განმავლობაში ეს პროცენტი სტაბილურად იკლებს. ხო, ანუ პიკი პროცენტული მოსახლეობის სომხური საქართველოს თბილისის მოსახლეობის არის ზუსტად მე-19 საუკუნის დასაწყისი. მე შეიძლება აბსოლუტური ციფრი იზდებოდეს, მაგრამ პროცენტული ურთიერთობა სხვა ერების მოსახლეობასთან პატარავდება და პატარავდება, სანამ არ მივდივარ საბჭოთა კავშირამდე და იქ უკვე ძალიან ტყდება, თქვათ ეს, ანუ სომხური მოსახლეობა. აბსოლუტურ ციფრებში თუ ვილაპარაკებთ, 1897 წელს თბილისი იყო დაახლოებით 1060-იანი ქალაქი. 1060-იანი ქალაქი. ხო. საიდანაც მხოლოდ 35-დან 38%-ამდე იყო სომხური მოსახლეობა. დავიწყეთ 65-დან მე-19 საუკუნის დასაწყისში და დაამთავრეთ სადაც 35-ით მე-19 საუკუნის დასასრულს. ასევე ნიშანდობლივია ის, რომ დასაწყისში, ანუ როგორც ვთქვით, ძირითადად 4 ოჯახი იყო აზნაურების დაშვებული თბილისში. მერე, რა თქმა უნდა, ეს მოიხსნა და შემოვიდნენ უფრო, მაგრამ მე-19 საუკუნის დასაწყისში ნაკლები იყო ხალხი, მაგრამ იგივე ყველაზე წესიერი აღწერა არის 1897-დან. და 1897 წლის აღწერიდან ჩვენ ვიცით, რომ 25,000 ადამიანი იყო აზნაური ან თავადიშვილი, რაც უკვე ძალიან დიდი ციფრია და სხვადასხვა სოციალური მოვლენების გამო ხდება ეს. ქართული სოფლის დანგრევა, სოფლის მეურნეობის პრობლემები, რომელიც რამოდენიმეჯერ მოხდა, ის, რომ საერთოდ დაინგრა ქართული სოფელი და ამიტომ წამოვიდა ყველა და ვიცით, რომ გლეხები წამოვიდნენ და მაგალითად ნახალოვკა იმიტომ ქვია, ნახალოვკას იმიტომ დაერქვა ნახალოვკა, რომ ჩამოვიდნენ ნახალები სოფლიდან და დასახლდნენ და დავარქვით ნახალოვკა, ხო? მაგრამ ამ პროცესებს ასევე წამოყვა თავადაზნაურობა იქამდე, სანამ 25,000 ადამიანი არ იყო თბილისში მე-19 საუკუნის დასასრულს. კიდე საინტერესო რა დღევანდელი თემისთვის მაინც პირდაპირ კავშირია, იმდენად საინტერესო ფაქტებია, ჩემთვის არ ვიცი თქვენთვის თუ არის, მინდოდა ხსენება. ასევე იყო ქოლერის დიდი outbreak, აფეთქება, ხო, აფეთქება 1811 წელს და ამან შეაყოვნა რაღაცა კარგახმით ქალაქის ზრდა, მისი ტემპი. და ის საინტერესო იყო, რომ იმერეთიდან იყო ძალიან ბევრი ხალხი ჩამოსული, იმიტომ რომ იმერეთში იყო კრიზისი ზუსტად თავმე-19 საუკუნის დასაწყისში სოფლის მეურნეობით. კიდე ჩემთვის საინტერესო იყო ის მომენტი, თუ რომ რაღაცა დონემდე
ქალაქი ფუნქციონირებდა, ისე მეცხოვრისთვის დასაწყისში ლაპარაკობ და არა უშუალოდ არა ბოლოში, როგორც თავშესაფარი გამოქცეული გლეხებისთვის, რომლებიც გაურბოდნენ თავიანთ ბატონებს. ზოგი ამას არც უწინააღმდეგებოდა, ზოგი ბატონი პირიქით ხელს უწყობდა და თვლიდა, რომ ქალაქში მყავს გლეხი, ხო? პრინციპში ხანუმამდე რომ მივალთ, რაღაც ესეთი ტიპის ის ხანუმაში ფიგურირებს, იმიტომ რომ ლეონ პანტიაშვილს არა აქვს სახლი თბილისში. ჩამოდის მისი დის თეკლას სახლში, ხო, და თანათრევს თავის ტიმოთეს, რომელიც პირიქით შივის, რომ რას მაპინ კონკე ფაკეთიქით სოფლიდან ქალაქში გამარები თავიო, ხო? ესეთი იტალიური ოპერის ის არის უფრო ვიდრე თქვა ქართული რეალობის, მაგრამ რაღაც ქართულ რეალობასაც აჭრება. და მოქალაქეები ამ გამოქცეულ ხალხს ყოველთვის პირიქით მიეგებობდნენ, იმიტომ რომ ეს იყო შრომის, იაფი შრომის ფენა, რომელიც შემოდიოდა და ეხმარებოდა. და მე კიდე იყო ძალიან საინტერესო ერთი კანონმდებლობა, რუსების მიერ შემოღებული, რომელსაც ამგვარი ამნისტიის ფორმა ჰქონდა. რამოდენიმე წელი თუ გაძლებდი ქალაქში ისე, რომ შენმა ბატონმა ვერ გიპოვა, თავისუფლდებოდი. საათი და კიდე ერთი საინტერესო იყო, შენი ქალიშვილი არა, მაგრამ ვაჟიშვილი თუ დაგიჭერდნენ, ვაჟიშვილი მაინც ქალაქში რჩებოდა და თავისუფლდებოდა, რა თქმა უნდა, ქალიშვილი არა. ანუ ამ სოფლიდან ქალაქში სირბილმა, ხო, ძირითად ეკონომიკური სიდუხჭირის გამო შექმნა გარკვეული სოციალური ფენები მე-19 საუკუნის განმავლობაში, სადაც ქართული ეთნოსი ძირითადად წარმოდგენილი იყო საზოგადოების ყველაზე დაბალ და ყველაზე მაღალ ფენებში. როდესაც ყველაზე დიდი შუა ფენას უფრო სომხური იყო, ხო, და ქართველები იყვნენ ძირითადად, ამაზე თანხმდებიან ანჩაბაძე ვოლოფოვანის სულის მაგალითად, ქართველები იყვნენ ან თავადაზნაურები, ან მუშები, ან გლეხი, რომელიც მერე ჩამოვიდა და გახდა მუშა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ძალაუფლება ჰქონდათ ამქრებს, ხო, რომელიც ალტერნატიული სისტემაა პრინციპში ძალაუფლების, და რუსულ იმპერიულ ადმინისტრაციას ისეთი ამბივალენტური დამოკიდებულება ჰქონდა ამასთან ყველაფერთან. ერთის მხრივ ეს ხელს უწყობს იმპერიულ კომერციას, მაგრამ მეორეს მხრივ ყოველთვის ესმოდათ, რომ საშიშროება არის ამ ამქარში, როგორც ძალაუფლების ალტერნატიულ სტრუქტურაში, და შეიძლება დაგროვდეს იმდენი ძალაუფლება, რომ ჩვენ მერე უკმაყოფილობდეთ ამითი, რომ ჩვენ გავიმკლავდნენ ამითი. მაგალითად, მიმავალ მკვლელობამდე. ხო, მე-19 საუკუნის ბოლოს, როდესაც ამ ზუსტად აი ამ ენგზაიტი შიშიკი არა შფოთის გამო და ასევე არ მინდა ის გამოტო ქართველი თავადაზნაურების წნევის გამო, იმიტომ რომ ის ქართველი თავადაზნაურები, რომლებიც იყვნენ რუსულ იმპერიულ სტრუქტურაში ჩაწერილი, გვერდულად ყოველთვის ებრძოდნენ ამ სომხურ ამქრებს, ხო, და რუსებს ამაზე პრინციპში აფრთხილებდნენ, რომ თხილად ამათთან, ესე ზოგადად ესე დამოკიდებულება იყო. და მოხდა ის, რომ 65 წელს გადასახადი აციეს რუსულმა ადმინისტრაციამ და გამოვიდა ქუჩაში ქართველი, გამოვიდნენ ქუჩაში ქართველი მუშებიც და სომეხი ამქრის წევრებიც.
ერთად, რაც მე მაგალითად მეოცი საუკუნის დასაწყისში უკვე აღარ მოხდებოდა. იმიტომ რომ იქ უკვე კლასობრივი განსხვავების მომენტი არ იქმნებოდა ქართველი მუშის მიერ და ქართველი მუშა არ ითხოვდა, რომ მე და შენ ერთად შეიძლება გამოვიდეთ ქუჩაში რაღაც წინააღმდეგ. მაგრამ ამ მომენტში აი ეს უბრალოდ ეს კლასობრივი აღქმა არ იყო და გამოვიდნენ ქუჩაში, მოკლეს tax collector. გადასახადების სამხო სომეხი და შევარდნენ და დაურეცეს თბილისის მერს სახლი. და ეს იყო აი ის, რასაც რეციტეშინო ელექტრული გამოხატულება იმის რეციტეშინო და რუსულ ადმინისტრაციას და ამის გამო 1866 წელს გააუქმეს ამფრული სისტემა. თუმცა რა თქმა უნდა ზოგადად მასტერის და აპრენტისის სტრუქტურა ხელობის არ მოიშალა. უბრალოდ ამ ხარი როგორც რაღაცა წესების, იმიტომ ამ ხარს თავისი წესები ჰქონდა, რომ შეიძლება თქვათ, რომ ჩვენ ესე ვაწარმოებთ. და არავის არ აქვს უფლება რომ მომიდეს და გითხრას, რომ არა, აი ესე აწარმოებთ. ან კვოტა შეცვალეთ ან რაღაცა, ხო? პრინციპში მართლა თეორიი ჰქონდა გავლენა. ამის ხო და ზუსტად ამ მომენტს ასევე დაემთხვა ის, რომ კიდე ერთი ნგრევა იყო, აი ეს ალბათ ყველაზე დიდი 70-იანებში ქართული სოფელის და შემოვიდა ძალიან დიდი ნაწილი ქართული გლეხობის ქალაქში სამუშაოდ. ასევე 72-ში ზუსტად, არ დამიბრაზდეთ თუ წელს, არასდროს ვამბობ, გაიხსნა მატარებლის ხაზი ბაქო, თბილისი, ფოთი, რაც რუსეთის იმპერიისთვის ძალიან ესეთი კომერციულად შემოსავლიანი და კარგი რამე იყო. და ამანაც შემოიტანა ერთგვარი კაპიტალისტური მთლად არ შეიძლება თქვა და ამაზე ცალკეულ პრობლემაზე შევა დაველაპარაკოთ. აი მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში რა სისტემაა ეს? ანუ პრეინდუსტრიული არის, კი ნამდვილად არის პრეინდუსტრიული. მაგრამ ამ დროს შუა საუკუნეების ევროპულ გილდებს, ხო, ამხრები უკვე აღარ გავს, უკვე რაღაც სხვა, იმიტომ რომ რადგან შემოვიდა რამოდენიმე 1000 ადამიანი, რომელიც ზურგის გატეხვამდე არის მომუშავე, იმიტომ რომ ჭირდება, ხო, უცებ წამოვიდა ქარხანასაც ვერ დააქნა, ხო, აი ქარხანას რაღაც ვიქტორიანული ლონდონის დონის ქარხანას, ხო, ბოლს რომ უშვებს 24 საათი, ხო? არა, ესენი კერავდნენ, თქვათ, ნაფთამ, აი მაგალითად, იყო ესეთი ბიზნესმენიც არასწორი ადეხანოვი, ხო, რომელსაც ჰქონდა ქარხანასაც ვერ დააქნა. სამამბრო. რომელიც წელიწადში 100,000 ნაბადს კერავდა. 100,000 ნაბადი უკვე რა არის? ხო, როგორი ინსტიტუცია ასეთაც ეს ნაბადი? ანუ ამქარი აღარ არის, ქარხანაც არ არის, რაღაც pre-industrial შუა რაღაც ის არის და რაღაცნაირი ძალიან საკაპიტალიზმის ძალიან საინტერესო. მანუფაქტურული წარმოება არის? თქვათ, აი მანუფაქტურის ნიშნები არის, თქვათ, აი აღსხვების გაერთიანებები, რაღაც კოოპერატივების მსგავსი. არა, ჩაბურა. რაც არის? არა, ჩაბურა, ბიჭი, გაერთიანება, ანუ ხო პროფკავშირის ძე. თქვათ, აი ერთი მეწარმის ქვეშ. თქვათ, ბიზნესმენი არ იქნებოდა, რაღაც წონის. ხო. მაგრამ თქვათ, რაზეც საუბრობს მარქსი ევროპაში, მაგალითად გერმანიაში, რომელიც ვერ ეწევა, თქვათ, აი ბრიტანულ უკვე განვითარებულ საშუალო ზომის სისტემებს. მაგრამ უკვე თქვათ, აღარ არიან ეს ხელოსანთა კოოპერატივები,
საამქროების შემდეგ აპოკე ანგვანან ეგრეთ წოდებული მეწარმეებს, რომელიც ხა ხეოს უკეთს. აბა დახლობით აი ამ ჰიბრიდზია საუბარი. აა მე რა წამიჩა უფრო ჩაბრო და ცუდა რაღაცაზე ალაპარაკი. ან ბავშვების, პატარა ბავშვების მუშაობაზე ალაპარაკი და აგურის ქარხანაში სიკვდილებზე ალაპარაკი. და ძალიან დაჩაგრულია ეს ფენა. იმიტომ რომ გამოსავალი უბრალოდ არა აქვს და ის ხალხი, ვისაც ეს საწარმოები აქვს, პრინციპში მჭაბრდა, კლასიკური კაპიტალიზმი მჭაბრდა. კარგით, ესე იგი სომხური მოსახლეობა ამ ცვლილებას საკმაოდ კარგად მოერგება, განსაკუთრებით როცა კანონმდებლობაში იდება ის წესი, რომელიც ჯერ იშლება, მაგრამ ისე იდება, რომ ქალაქის დუმაზე თუ გინდა წერგაწევრიანება უნდა ქონდეს, უნდა იყოს მფლობელი 10000 ვერცხლის რუბლის. და ეს იყო ერთგვარი გაკონტროლება იმისა, თუ ვის შეეძლო ყოფილიყო ქალაქის დუმაზე. ანუ ქონდა იმ ქართველები, რომელსაც ქონდათ 10000 ვერცხლის რუბლი, მაგრამ სომხები უფრო მეტი იყვნენ მათ პოზიციაში. ძალიან გაუჭირდათ ამ მომენტში ზუსტად ქართო თავადაზნაურებს და თან გასაკვირიც არ არის, უბრალოდ სახსენებია ეს ფაქტი, რომ საქართველოში ბატონყმობა თითქმის 10 წლით გაგრძელდა რუსეთთან შედარებით, ხო? რუსეთში თავდება 1863-ში. აბა, სამდეჩი. ანუ მაშინ ზუსტად ასე ვიტყოდა, ზუსტად. და 1871-ში უქმდება საქართველოში. და ეს იყო ერთგვარი საჩუქარი რუსეთის მხრიდან ქართულ თავადაზნაურობის, იმიტომ რომ წნევა იყო იმხელა აქედან თავადაზნაურობის მიერ, რომელიც პრინციპში ჩრდილოეთ კავკასიის გაყოფაში ძალიან დაეხმარენ რუსეთს და ამ წნევას დათანხმდა რუსეთი, რომ ნუ კარგი, თქვენთან გავაგრძელოთ ბატონყმობა და 10 წელი კიდე შეიძლება ასე ვთქვა. მაგრამ აი კლასობრივ განყოფაზე როცა ვლაპარაკობთ, მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ეს ვთქვა, რომ ესე სუფთადაც არ იყვება ყველაფერი, ხო? ანუ ძალიან ბევრი ღარიბი სომეხია თბილისში, რომელსაც ძალიან არ მოწონს დიდარი სომეხი. ძალიან ისევე როგორც სხვა წარმოშობის ადამიანს შეიძლება არ მოწონს და კლასობრივი სიმართაც აქვს, ხო? განცდა. ანუ იმის თქმა, რომ რაღაც იმაში რა დადაგვიმიდეს და სულ შავ ადგილში რომ არ წავიდეთ, ყველა სომეხი ვაჭარია და დიდარია, გავიხსენებთ ამის დაბალანსება. მაგრამ ჯერ კიდევ მაინც რუსები აღიქმევდნენ სომხებს თბილისში განსაკუთრებით, ანუ თბილისი იყო ძალაუფლების ცენტრი რუსეთის იმპერიის ერთ-ერთი პერიფერიული ცენტრი, ასე ვთქვა. როგორც მათი იმპერიული ეკონომიკურ მენეჯერებს, ხო, რომ ეს არის სომხის როლი, ეს რუსული ის იყო ხედვა. ხო, 10000 ადამიანი გამოვიდა ეს რომ მოყვეს გადასახადის შემგროვებელი. რასაც მოყვა მერე, ხო, ეს დამავიწყდა 4 სასლოვი რამდენად არის როგორ არის რუსულად. 4 ფენის შექმნა, რომ ამას შეეშ რო აი ეს ძალაუფლების ეს ცენტრები დაეშალათ ამით. მაგრამ ალბათ ჩვენთვის დღეს უფრო ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის და ის არგუმენტია, რომ ქართული ნაციონალიზმი, ხო, წარმოიშვა ზუსტად ქალაქიდან და რომ არ ყოფილიყო ტიფლისი ისეთი ქალაქი, როგორიც ის იყო, ზუსტად ეთნიკური
მრავალფეროვნების კუთხიდან, ხო? თარგმნაცვლებს შეიძლება დაეგვიანებინა ბევრად უფრო. ხო, რომ ეს არის ერთ-ერთი სუნის იდეა ესეც, რომ ქალაქი წარმოშობს ნაციონალიზმს. იმიტომ რომ ქალაქში ხდება ზუსტად ახლოს მოსვლა ერთმანეთთან, ხანდახან შეტაკება, ხანდახან არა, სხვადასხვა ეთნოსის ხალხის, სხვადასხვა სოციალური ფენის ხალხის იმ სივრცეში, სადაც რესურსები არის ლიმიტირებული და მე ამ რესურსების გაყოფის შენეძებ ამ რესურსების გაყოფის რაღაც საბაბებს და პრინციპებს და ქმნი კიდევ დამატებით კატეგორიას, რომ მე მეკუთვნის რაღაცა იმიტომ რომ ქართველი ვარ, მე მეკუთვნის რაღაცა იმიტომ რომ სომეხი ვარ. ხო და აი აქედან წარმოიშვება ნაციონალიზმი, როგორც ასეთ ის რაც ეძებს პრივილეგიას. მაგრამ აქვე ძალიან მნიშვნელოვანია დამატება იმისი, რომ მიუხედავად აი ამ შეტაკება შეიძლება მძაფრი სიტყვა იყოს და ამიტომ ამის დაბალანსება მინდა, ხო, ეთნიკური შეტაკება მძაფრი რაღაცა თქვა, ამის და მიუხედავად თან შეტაკებაა რაღაცა მომენტში, ხო, და გვესმის რომ ყველა ვიძით ერთნაირი რესურსებისთვის და ბანაკება შეიძლება დავთქვათ, თან არის კოოპერაცია, თან არის კულტურული შერწყმა, თან არის ყველაფერი კარგად, თან არის თან არ არის, აი ორივე ერთად ხდება. მაგალითად 1875 წელს სომ პრინციპში უმრავლეს სომხებით და სომხებით და ტრენიუმა ქალაქის დუმამ აირჩიეს ქართველი მერი, ხო, თიმანოვი. შემდეგ წელს აირჩიეს დიმიტრი ყიფიანი, ხო, რომელიც მერე როცა მოხდა როცა რუსებმა თბილისის რუსიფიკაცია ცადეს, თუ არ მეშლება 85 წელს და სკოლებიდან შეეცადეს სომხურის და ქართულის ერთად მოშლა, ამას დიდი წინააღმდეგობა მოყვა და მე დაჭრა სემინარიის რექტორი დაჭრა ეთნოს სტუდენტ დაჭრა მოყვა დაჭრით და ის სტუდენტი გმირად გადაიქცა ქალაქში. მე ანათემაც იყო ექსარქის მემგონი, იმ ანათემას გამოეხმაურა ყიფიანი, ყიფიანი გადაასახლეს სევასტოპოლში თუ სადღაც ესეთ ადგილას, მე მოკლეს, მოკლეს. ძალიან დიდი პერიპეტიები ჰქონდა ამ დაძაბულობას, მაგრამ ძირითადი თემა ფიქრის მოსახლეობის და პოლიტიკურადაც რაც აწუხებდა მოსახლეობას, ის იყო ავტოკრატიასთან მიმართება და ბრძოლა და არა თქვათ ერთმანეთთან, ასე ვთქვათ. ამავე დროს მეორე ნახევარში უკვე თუ როცა თურქებთან თურქებმა უკვე ძალიან დააქმნეს ძალიან დააქმნეს სომხები, ამის საპასუხოდაც იწყებს უკვე სომხური ნაციონალიზმი იწევს და სომხებიც, თბილისში სომხებიც იყოფიან ძირითადად ორ ნაწილად. ისინი, ვინც უფრო რევოლუციონალად არის მიმდგარი ამ თურქულ საკითხზე, წავედით ახლა და ვიბრძოლოთ ჩვენი სამშობლოსთვის, საქართველოს გავს რაღაცნაირად რაღაც მომენტებში, და მეორე ნაწილი, რომელიც ახსნა, რომ რუსები, მხოლოდ რუსები და რუსული იმპერიის დაპირისპირება თურქებთან გვიხსნის ჩვენ ნაციას. კარგით, ხო, ყიფიანის მასაც მოგიტანით. მაშინ მოუყვე ცოტა ჰიბრიდაციის ხერ, რადგან დარაშვაში იყო ეს ყველაფერი ჰიბრიდაციასთან და როგორ მივდივართ აქედან ლიტერატურამდე, ხო? ანუ რაღაცა ძალიან ისეთი ზოგადი შესაჯამებელი სიტყვები რო ვთქვათ, ხო? ესე იგი, მე-19 საუკუნის ტიფლისი ერთხრივ არის გეოგრაფიული სივრცე, რომელსაც თავისი დელიმიტაცია აქვს,
მაგრამ ამ სივრცეში არსებობს ეთნიკური, ნაციონალური და იმპერიული დისკურსები და ხედვა და წარმომადგენლები ამ ხედვის. ხო, და არის ძალიან ბევრი დეფინიციური გაუგებრობა, თქვა, ხო? ან გაუგებრობა კი არა, უფრო სწორედ სივრცე, რომელიც შეიძლება დაიკავოს და თქვა, რომ აი ეს არის თბილისი, ხო? ამ ერთი სხვა პერიფერიული ქალაქია იმპერიის, ყველაზე ჩვეულებრივი, ხო? მეორე სხვა ნაციონალური ცენტრია, რომელსაც ის პერიფერიული იმპერიული პერიფერია არაც უცხებს თავის როლს არიქმავს როგორც ცენტრა, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ცენტრობა მაინც არის, ხო? ერთის მხრივ კიდე ერთი, ერთის მხრივ არის უძველესი ქალაქი, ხო? ახლან ორგასალი და მეხუთე საუკუნე და გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ მეორეს მხრივ მე-19 საუკუნეში თბილისი პრაქტიკულად თავიდან შენდება, ხო? მე არ ვიცი რამდენად მისაღებია ზოგისთვის ეს იდეა, რა იყო წყო ეტაპი, მაგრამ ჩემთვის ძალიან საინტერესოა იმაზე დაფიქრება, თუ რამდენად იყო რაღაცის წყო ეტაპი მე-19 საუკუნის დასაწყისი ქალაქისთვის, ხო? თან უძველესი, თან თანამედროვე მე-19 საუკუნის გადაგებაში. ანუ მე მისთვა მინდა, რომ თვითონ თბილისს აქვს ბევრნაირი ნიღაბი და მე ამ სიტყვას შეგნებულად ვხმარობ ეხლა, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძესთან რომ მივალთ, ილია ჭავჭავაძეც იხმარს ამ სიტყვას და მე მგონი ეს არის კონცეფტი, რომელიც ამ ჰიბრიდულობასთან ახლოს არის დაკავშირებული. ისტამბულივით მაგალითად თბილისი ეს ესეთი ძალიან დიდი მეტროპოლი უსია არასდროს არ იყო, ხო? აი ისეთი დუღილით, როგორც მაგალითად ისტამბული დუღდა. მაგრამ მასში იყო ეს ჰიბრიდული პრაქტიკები, ჰიბრიდული სივრცეებიდან წარმოშობილი, ისეთი როგორც იყვნენ გუნდა ანქრები, გუნდა ხარვასლა, რომელსაც ახალ რომელსაც წარმოშვა ახალი რეპრეზენტაციის ფორმა. და აი ამ ახალი რეპრეზენტაციის ფორმას ჰქონდა ჰიბრიდული ხასიათი. და ახლა მივდივართ მუხამბაზამდე და ახლა მივდივართ ცაგარელის პიესებამდე, ხო? მაგრამ სანამ უშუალოდ მაგალითებამდე მივალთ და ნახავთ და რამდენად ჰიბრიდულები თუ არა ჰიბრიდულები არიან ისინი და გამრიცხულად იმას თუ რას გულისხმობთ ჰიბრიდულობაში, მივალთ ახამდე. ორი სიტყვით მინდოდა იმის თქმა, რომ დღევანდელ კრიტიკაში, ისე პოსტკოლონიალურში, ხო, ჰიბრიდულობა ზოგადად განიხილება როგორც ანტიჰეგემონიური კონცეფტი. რომ თავისი ბუნებით ჰიბრიდი, ხო, ებრძვის ჰეგემონიას. და ჰეგემონია ებრძვის მისი ჰიბრიდულობის დაშლას. რომ კაფიო კატეგორიებად დაყოს ყველაფერი და თავისი ჰეგემონიის გავრცელებაში მოახდინოს ყველაფერი დაშლილ კატეგორიებად. ის რაც ანგრევს ამ კატეგორიებს და რაც კატეგორიების ჰიბრიდაციას ახდენს და განსაკუთრებით შეიძლება თვითონ ჰეგემონიის წარმომადგენელთან ქონდეს ჰიბრიდაცია, ეს მიუღებელია, ხო? და დაპირისპირებული კონცეფტია, კონცეფტები, ამიტომ ჰიბრიდაცია და ჰეგემონია. მოდით ვერ მოვასწარე ამის გადათხრა, მაგრამ ლამაზი პარაგრაფია, ცოტა პატამოდ გამოვიდა, მაგრამ წავიკითხავ ინგლისურად და მე ცოცხლად გადაგითავ, ხალხა. Hybridity is a cultural and political paradigm which rejects boundedness within a nation in its language or dominant race. In this view of hybridity as unboundedness, hybridity becomes a means of subverting the rigid labels which maintain socio-political hierarchies of inequity through exclusion. In contrast to essentialist concepts of national or ethnic identity as fixed and constant in time and space,
Hybridity offers a dynamic and fluid vision of identity, which in turn can be analyzed in the cultural and historic context of cross-cultural communication. And boundedness of what I want, Shemos has rule over all of us. Shemos has rule over, okay. Hybridacia არის ის კულტური და პოლიტიკური პარადიგმა, რომელიც უარყოფს შემოს აზრულობას, ხო? რაღაცა ნაციის ფარგლებში, რაღაცა ენის ფარგლებში, რაღაცა რასის ფარგლებში, რაღაცა ეთნოსის ფარგლებში და დღევანდელობამდე რომ მოვიდეთ, რაღაცა სექსუალურობის, სექსუალურობა სწორი სიტყვაა. Sexual love. და ეს ერთგვრის ყოველთვის ამის რეზულტატი ის არის რომ სოციოპოლიტიკური ერარქიები და არათანასწორობის ინსტიტუციები რომელიც დაფუძნებულია exclusion-ზე ანუ გამორიცხვაზე ხო ეს ინგრევა იმიტომ რომ თუ არ არის საზღვარი არ შეიძლება მის იქით რაღაცა გამორიცხვა და ეს პარადიგმა ხო პრინციპში კონტრასტში მოდის ესენციალისტურ გაგებასთან ყველაფრის ესენციალისტურ გაგებასთან იდენტობასთან რა არის რა ესენციური იდენტობა რომელიც არ არის ცვლებადი რომელსაც არ საზღვრები მათ შორის რა თქმა უნდა ნაციონალიზმის ესენციურ გაგებასთან ხო? რაც ახასიათებს ძალიან ბევრ ნაციონალურ მოძრაობას და ძალიან ბევრი ნაციის შექმნას. და საერთოდ ბარმათას თქვათ, ვიღაცისთვის შეიძლება რადიკალური აზრი, მაგრამ ჩემთვის აბსოლუტურად ბანალური, რომ ნაციონალიზმი თქმნის ნაციას და არაპირიქით. ყველა ნაცია შექმნილია ნაციონალიზმის მიერ. და არა იმითი რომ ჯერ არის რაღაც ესენციური ნაცია რომელიც ბუნებრივად არის და არის და მე იმან წარმოშო ნაციონალიზმი. არა, ხო? არა, პირიქით. გეთანხმები. ხო. და ეს ბრიბლობას მე ვთქვით რომ აქ ჩავაჯდა, ახლა ცოტა უახლოვდება ჩემი დისერტაციის დასაწყისს. მაგრამ ჰიბრიდულობა ინდივიდუალის დონეზე, ხო? არ ნიშნავს, ანუ იმის განცდა, რომ შენ ხარ ესეც და ისიც ერთდროულად. არ ნიშნავს ამის ამ შენი ორობის, ხო, თქვა, ან სამობის, ან ოთხობის. ორობა, პირი, ორობა სწორია, ალბათ, რომ ვებრძოლოთ, ხო, როს, თან სომეხო, თან ქართველი. კარგი, მაგრამ თან კიდევ უამრავი რაღაცა, ხო? აღნიშნავს აუცილებელი არ რომ რაღაც შორის იყოს ბრძოლა. ეს ყველაფერი არის როგორც ნიღაბი. და შენ ამ ნიღბების მოხსნაში და გაკეთებაში ლავირებ, მოძრაობ ძალიანაც წყნარად, ასე ვთქვათ, ხო? და შეიძლება პირიქით ამ ჰეგემონიას ამთი ამნე. ლიტერატურულ სივრცეში, ხო? აი ესეთი მოძრაობის, აი ესეთი ლავირების, ესეთი ჰიბრიდაციის ფორმა არის მე მგონი მუხამბაზი მე-19 საუკუნეში. რატომ ამბობ მუხამბაზი მე-19 საუკუნეში? და არა ზოგადად მუხამბაზი, იმიტომ რომ ჩვენ რომ ავიღოთ საეთნოვა, რომელიც რა თქმა უნდა მე-19 საუკუნეში არ არის, რომელსაც დაწერილი ჰქონდა 128 ლექსი აზერბაიჯანულად, 63 ლექსი სომხურად და 35 ლექსი ქართულად, ყველაზე ნაკლები. ანუ მიუხედავად ის იმისა, თვითონ საეთნო არის პოლიგლოტი,
და ჰიბრიდი იმ გაგებით, რომელთაც მე დღეს ამას ვნარობ, რომ მოძრაობს ამერებს შორის თავისუფლად, ამ რეგისტრებს შორის თავისუფლად, მისი ლექსები ყოველთვის სუბტაინაზეა დაწერილი. ხო, მისი ქართული მუხამბაზი ქართულია, აზერბაიჯანული მუხამბაზი აზერბაიჯანულია, ხო? რაც იშლება ზუსტად მე-19 საუკუნის მუხამბაში. და ყველაფერი ირევა, მოდით დავარქვათ აჯაფსანდანიკით, იმიტომ რომ ქართული სამზარეულოდან მეგონი აჯაფსანდანი მშვენიერი მეტაფორა ამისთვის ყველაფრისთვის. ხო და თან ირევა მუხამბაზის სტრუქტურაც მე-19 საუკუნეში, რაც უფრო მკაცრად იყო დაცული მანამდე, ხო? ანუ მუხამას არაბულად ნიშნავს ხუთი ჯერაც და კლასიკური მუხამბაზის სტრუქტურა არის ხუთი ხუთსტროფიანი სტანზა. პირველ სტროფს აქ ერთნაირი რითმა, პირველ სტანზას აქ ერთნაირი რითმა და მე ყველა შემდეგი სტანზის ბოლო ხაზი იმეორებს პირველი სტროფის რითმას. პირველი სტანზის რითმას. ხო, ასევე მე-19 საუკუნე გამოირჩევა, ესე იგი ეს არევა ხდება, ხო, ანუ რომ შეგვიძლია მოუხსნე მუხამბაზი, სადაც იხმარება სამი ენა, ოთხი ენა, ხო, ერთი და იგივე ლექსში, მაგრამ ასევე გამოირჩევა იმითი, რომ ძირითადი მომხმარებელი და ძირითადი სივრცე, რომელშიც ის მოიხმარება, არის ისევ ან სუფრა, ან კეიფი, ან ქორწილი, ან ქუჩა, საჯარო, აბსოლუტურად საჯარო სივრცე. როცა მე-19 საუკუნემდე ამას მაინც რაღაცა პატრონისის ჰქონდა, პატრონაჟის ფორმა ჰქონდა, იმიტომ რომ ისევ იყვნენ შემკვეთები, დამკვეთები და აშუგი მაგალითად ემსახურებოდა ვილაცის ნებას. როცა მეფის ტახტს, ხო ვთქვათ, როცა მე-19 საუკუნეში ეს იმ ისტორიული ფაქტებიდან გამომდინარე, რომელიც დღეს ვახსენე, იხსნება და შედარებით თავისუფალი აგენტი ხდება აშუგი. კარგით, ამის მაგალითი მინდა ერთი მოგიყვანოთ უბრალოდ, ვაიმე ერთი წუთი. სკანდაროვაა ძალიან კარგი მაგალითი ამისი, მაგრამ სკანდაროვაა. მაგრამ ცოტა ლექსია მისი შემორჩენილი და დღეს ვერ ვიპოვე, აი ეს არის სხვა ავტორი. მე მგონი მეორე ორბელიანის, მაგრამ არ მინდა თქვა ზუსტად, იმიტომ არ მახსოვს, ხო? აი მუხამბაზი. ჰიბრიდული. ეგ ერთხოდი, მაგრამ არ ძალიან, ჯორ ტავარეში ჩვრინო მწყურის ძალიან, ხოჩიში პაიჯომ რაჯი ბუძე მივსერდა, კაგდა სნამი ტაკოი გასპადა. მაგრამ განზე ჩემი ტოლი არახარ, შენ მუდრიცა მეტი ლოთი ფაშაო. ხო? ანუ უამრავი რამის ჰიბრიდაცია ხდება გარამართო ენების, ხო? არამედ დამოკიდებულების თვითონ იმასთან, ვიწყებთ იმითი, რომ ხიბლავთ, ხო? ჯო ტავარეში გვინოს ყურის ძალიან ხოჩიშ პაიჯო. მე რომ უცებ, ხო? არა, მაგრამ კარგად იწავე, ხო? ჩემის აზრით სქესთანაც რაღაც ცოტა ის არის, არეულობა, ხო? მუდრიცა, იმიტომ რომ წინა სტანზაში გასაგებია, რომ რუს კაცს ელაპარაკება. მაგრამ მე რამოდენიმეჯერე ქალის ეპითეტით მიმართავს. ხო, აი ესეც გარკვეული ის არის, ხო, გაურკვევლობის შემქმნელი მომენტია, ამ შემთხვევაში მუდრიცა რაც არის. და ანუ ჰაშარამის არგუმენტია, რომ ეს არის ფუნდამენტალურად სუბვერსიული ჟანრი. და სუბვერსიული ახალი იტერაცია ამ ჟანრის, როდესაც საეთნოვას მუხამბაზე არ უფრო სუბვერსიული. იმიტომ რომ ის, თქვათ, ერთი-ორი
რა ევროპა ქართულად სპარსიზმი ხო ირანიზაცია ირანიზმი მის ენაში რომელიც არის გინდათ ენობრივი და ენობრივი შვიათია მაგრამ არის ერთი ორი ნუ ვერ გავაკეთებთ ამას მაგრამ შინაარსობრივი ძალიან ბევრია რომ სპარსული პოეზიიდან გადმოდის კლასიკური რაღაც კონცეფტები პოეტური ტროპები პირიქით პატივცემულად შემოყავს ის პოეტური ტრადიცია თავის თქვა ქართულ ლექსში და იმის აფირმაციას აკეთებს. ხო, ანუ ამტკიცებს იმას, რომ ეს არის იმის მიმიკრია, იმის პოზიტიური ხედვა. და აქ სუბვერსია ხდება ამ რუსულით, ხო? აი ჯონ დარაგოი და ესეთი რაღაცებით არავითარი ის არ შემოგახშენ რაღაც მაღალი ტრადიცია პირიქით ამითი აი ეს ნიღაბს რომელსაც იკეთებ ხო ეს არის ზუსტად ის რითიც შენ ამას ამ ჰეგემონიურ რუს თქვათ ეწინააღმდეგე ეს ხაშარამის არგუმენტია ჩემი არის რამი იმასაც იძახის რასაც არა ვარ დარწმუნებული მე რამდენად მეთანხმები მაგრამ საინტერესო არის ამაზე დაფიქრება რამი იმასაც იძახის რომ როდესაც გრიგოლ ორბელიანი მაგალითად და კიდე რა მოდერნე ქართველ თავადაზნაური მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ითვისებს აი ესეთ მუხამბაზებს ისინი ამას აკეთებენ ანუ რამოდენმე თავადაზნაური ქართველი წერენ თვითონ მუხამბაზებს ხო ზუსტად ესეთ სტილში და რა მიძახის რომ ესენი ამას აკეთებენ იმიტომ რომ რაღაც დონეზე ესმით რომ ეს სუბვერსიულია ესმით რომ თვითონ ორბელიანი თავისი სახელით ასე ვთქვათ ვერ დაწერს რაღაცის საწინააღმდეგო ლექს ეხა რევოლუციონერის არასდროს არ იყო მაგრამ ხო თქვათ უნდა რაღაცა რაღაც წინააღმდეგობა და ამიტომ იღებს კინტოს მიღებს იკეთებს მას და კინტოს პირით, კინტოს პერსონაჟში შეძრომით ლაპარაკობს იმას, რასაც თვითონ ვერტებს. მაგრამ და ეს მომენტიც მუშაობდაო რამე ამბობს, ხო? მაგრამ ამ დროს შემოდის ნაციონალიზმი. ზუსტად აი ამ დროს შემოდის ნაციონალიზმი, ქართული ნაციონალიზმი, რომელსაც თავისი მოთხოვნები აქვს. და ჰიბრიდული ფორმები მას არ აქვს. არანაირად ის პროექტი რომელიც აქვს ქართულ ნაციონალიზმს იმ პროექტში ჰიბრიდაცია არანაირად არ ჯდება. არაფერს სწორედ იმ გაგებით სწორედ იმიტომ რომ რაღაცა გაგებით ნაციონალიზმის ისეთივე ნაციონალიზმით ისეთივე ჰეგემონიურია როგორც იმპერიალიზმი. იმას თავისი ჰეგემონიის დამტკიცება უნდა ნაციონალიზმს და როგორც უშლის იმპერიულ ჰეგემონიას ყელს, ხო, ანუ ფუჭებს, თქვათ, ჰიბრიდაცია, ისევე ფუჭებს ქვენაციის ნაციონალიზმს. და აი ამის გამო წავიდა სერიოზული პოლემიკა ქართულ კულტურაში მუხამბაზის წინააღმდეგ. და აი ვახტანგ ორბელიანის ცნობილი, რაღაცა შეიძლება ძალიან ცნობილი ანტიმუხამბაზი, ხო, რომელიც შეგვიძლია მუხამბაზი, რომელიც ანტიმუხამბაზია. მიამიყვას, აი, რაც ეს ვახტანგ ორბელიანი. მიამიყვას კილო მუხამბაზისა, კილო შუა ბაზრისა, იმ კილოთი რაიმდენო პოეტო თუ არ ღვინო ტოლუმბაში და კინტო. მათ დუდუკი, დიპლიპიტო და ზურნა, მათ უაზრო ლაზღანდრობა. ყიჟინა მეამიყვას სურათები ამგვარი მუხამბაზის სხვას რასიტყვი მითხარი. ხო, ანუ მოვჭეთ რა. ხო, ესეთი დამოკიდებულებაა. ეს ჩვენ ეს არ ჭირდება, ჩვენ ეს არის ის, რაც განცხადებულია ქართული თქვათ ხელოვნებიდან ესე ვარათ თქვათ. თუმცა რატომ ახლა აბარა და მე შემდეგ კიდე ამ ლექსის გაგრძელებაში ის თავაზობს როგორ უნდა გამოიყურებოდეს ახალი პოეზია და
და ძირითადი აზრი არის, ხო, რაღა მოგაბეზე თავი, ძირითადი აზრი ის რომ სოციალურ პრობლემებზე უნდა გადავიდეთ ახალ პოეზიაში, რომელსაც ჩვენ ახამდე ყურადღებას არ ვაქცევთ. რაც ჩვენიერი აზრია. ანუ მე ამას კი არ რაღაცის ცუდის მაგალითად კი არ ეუბნები, უბრალოდ მე ამას ვიტყობით, როგორც მის აზროვნებაში დაპირისპირებულია ეს კლასიკურ მეცხრამეტე საუკუნის უხამასთან. კარგით, მაშინ მე გამიჩნდა აქ ესეთი კითხვა. არის თუ არა ეს დასტური იმისა, რომ ჰიბრიდულ კინტოს და კინტოს ფიგურას აქ მე მგონი გასაგები მიზეზების გამო ვუნდები, იმიტომ რომ კინტოს ფიგურა არის ერთ-ერთი მთავარი ჰიბრიდი და ის, ვისაც აქტიურად ეწინააღმდეგება ხალხი, ყავდა თუ არა მას მტერი გრიშაშვილამდე. ესეთი კითხვა გამიჩნდა მე. იმიტომ რომ კონვენციური აზრი, რომელსაც მეც დიდი ხანი ვეთანხმებოდი, ხო? არის ის, რომ კინტოს პირველი მტერი, ასე ვთქვათ, შეიძლება მტერი ძაფრის სიტყვა, მაგრამ იყოს არაუშავს. იყო იოსი გრიშაშვილი. იოსებ გრიშაშვილი, რომელიც პრინციპში პირველად აკეთებს ესეთ რაღაცას. აი, გრიშაშვილი მართლა აკეთებს ერთ რაღაცას, რაც მანამდე არ იყო გაკეთებული, ხო? კინტოსთან მიმართებაში. ეს არის ის, რომ გრიშაშვილი არის პირველი ადამიანი, რომელიც 1927 წელს ძველი თბილისის ბოჰემაში უპირისპირებს ყარაჩოღელს კინტოს. მეცხრამეტე საუკუნის განმავლობაში ეს არ მომხდარა. არ არის ეთნოგრაფია, არანაირი კინტოსი, სადაც ეს ხდება, სადაც ჩვენ რეალურად რაღაც ისტორიული რეალობიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყარაჩოღელი არის კინტოს საპირისპირო პერსონაჟი. არადა ზუსტად ამას გვეუბნება რა ქმნის ამ იდეას გრიშაშვილი, რომ ყარაჩოღელი არის დინჯი, ყარაჩოღელი არის ჩუმი, ყარაჩოღელი არის დირსეული და ყველაფერი ამის საწინააღმდეგო არის კინტო. ასევე დღევანდელი სწორედ ასეთ გენდერული თეორიიდან გამომდინარე რომ თქვათ, საკმაოდ კაფიო ჩანს ისიც, რომ ყარაჩოღელი არის ჰეტერონორმატიული პერსონაჟი და კინტო არის ჰომო. თუმცა მე მგონი კინტოს თუ არ მეშინდა, კინტოს მაინც როგორ არის ერთი წუთი, ხო, სოდომის ახსენებს კინტოსი გრიშაშვილი, ანუ პირდაპირ ახსენებს, ისიც არა, მე იმის თქმა მინდოდა უბრალოდ, რომ კინტოს ჰომოერტულობის დანა შესაქმნელად, როგორც იდეის, არ არის საჭირო იმას პირდაპირ დაუძახო ჰომოსექსუალი, ანუ სოდომისტი, ხო? მხოლოდ ის არის საჭირო ყარაჩოღელი წამოწიო. შეიძლება ის არც ახსენო, მაგრამ თუ ყარაჩოღელი წამოწია, როგორც ჰეტერონორმატიულობის ეტალონი და ვაჟკაცი, ხო? და ეს არის მაშინ ამის ყველაფრის საწინააღმდეგო გასაგებია, მაშინ სულელები ხო არა ვართ, ჩვენც მივხვდით ეს ვინ არის თუ ეს ჰეტერონორმატიულობია. აი ეს ნამდვილად ხდება პირველად გრიშაშვილში. მაგრამ ივერიაში ხდება ნამდვილი საწინააღმდეგო წერილი. ხო, ეხმობა კიდეც ინტროიდა პერიოდი. აი ეს უკვე ჩემს აღმოჩნდა ნამდვილად, რომ ეგრეცა თუმე ეგრეც არ არის. მანამდეც დიდი პოლემიკა მიდის. დიდი პოლემიკა მიდის ამ პერსონაჟის, ანუ ისტორიულ ფიგურას ვერ დავარქმევ მას. იმიტომ რომ ეს არის კინტო არის დღესაც რაღაც გარკვეული სასურველო ჭურჭელი, ხო, რომელშიც სათავსო, რომელშიც იდება ზუსტად ის განდევნილი რაღაცები, რომლებიც ჩვენ გვინდა დრო ამ ერარქიულ არაჰიბრიდულ საზოგადოების შექმნისას, როცა ჰიბრიდულს წმინდა დატოვო რაღაცა სუფთა, ესენციური და იმ
იმ სათავშოში ჩადოის, რაც შევაწყდები სიტყვა დრემლე. მამასაც მაშინ რადგან როგორ დამავიწყდა, როგორ მინდა და მოტანა და მერე მეჩქარებოდა წაში დამჭა შალხი ძევები და ორი კვირის წინ კინის რითონის სცენი როა ეფექტი ვითხო ქართველი ქალების თავები ვახოროში ირემთან რაღაცასთან ესეთი ვიყიდე კინტოსი საშინლად რასისტულია იმდენად რასისტული რომ ვიყიდე ხო რომ იმუშათ საში მქონო და ორი დგას ისეთ კლასიკურ პროზაში კინტო და მისი ტანის ორი ყველაზე დიდი ნაწილი, რომელიც გამოიკვეთება მისი ტანიდან, ეს არის ცხვირი, ვებერთელა და ტრაპი. ხო, ანუ ცხვირშია სისომხე, იმიტომ რომ ქართველი მე ჩემთვის შეხედეთ ვებერთელა, მაგრამ რა თქმა უნდა, ის მოხმარებელი, რომელიც იმ ლითონის იმას ყიდულობს, იმ ცხვირში არ დაინახავს ქართველებას. ხო, გასაგებია, იმ ცხვირში ვხედავთ სისომხეს. და ტრაში ვხედავთ მრავალთვალობას. და გამოვიდა, რომ ეს სექსუალური და სექსუალური და ეთნიკური არასასურველი პუნქტი იკვეთება ამ პერსონაჟში. და ყველაფერი რაც ამოხსნოს, ეს არის სომეხი, ეს არის მამათმავალი, დაბრუნდა. ნუ მე კიდევ უამრავი რაღაცები ხდება და ცოტა კოჭი აღვლები ცეკვავს და რაღაცა, მაგრამ მაშინ უკვე წავედით დისერტაციაში ძალიან ხმად და არ ამ
და გამრაზებულია სომხების მესიანურ პოზიციაზე, რომ სომხები ანათლებენ სამყაროს თურმე. და რატო ვინ უთხრა მაგათ, რომ ეგენი დნეების სამყაროს გამანათლებები არიან. და ამბობს ესეთ რაღაცას. აი აქედან მოვედით იმ წერ ბუქსა, იმ კუდიან ხარსა, რომლის აყენებას არ მოერიდება იგი ერთგვარი გუნდი, რომ კაც თვალები დაუხუჭვინოს, თვალები აუბას, ანუ აი ეს სომხების რაღაცა კაბალი ვთქვათ, და ამბობს ესეთ რაღაცას. ჭეშმარიტი ღირსება საქმითა თავისითა, ღაღადებს მხოლოდ და არა ყვირილითა და დაფაზურნითა. ხო? და მეორე წინადადება ესეთია, ვაჟკაცი წყნარის ჯობია, ანდაზა მოყავს, ჩალად არა ღირს მკვეხარი. და ისე აგდება ეს ორი წინადადება ზედი ზედრომიტის, გრიშაშვილის დიკოტომიურ აღწერას, კინტოსი და პარაჩოგელის, რომ შეიძლება პირდაპირ გადაიტანო, ხო? ანუ აქეთ აქვს, ესე იგი, არაღირსეული აფერისტი, რომელიც ყვირის და დაფაზურნით ერთობა, და იქით აქვს ვაჟკაცი, წყნარი, ხო, არამკვეხარი. ანუ აი ეს დიქოტომია უკვე აღარ, ხო? და ამ ჰიბრიდაციის დაშლა რაღაცა მომენტში, რა თქმა უნდა, ილიას პროექტშიც ჯდება. და მე ბრაზდება სანკოვსკიზე, ჩემთვის განსაკუთრებულად საინტერესო რა იყო, რუს აღმოსავლეთმცოდნეზე, სანკოვსკიზე ბრაზდება ილია, და იძახის, რომ სანკოვსკიმ თქვა, რომ საქართველოს რაღაცა ნაწილი სომხეთიაო. და ეს აუცილებლად ათქმევინეს მასო. და აი ეს კიდე ერთი მაჩვენებელი იყო იმისი, რაც მე ასე ვთქვათ, ტრადიციულად არა მიღებული რაღაც იქიდან მიწოდი, რომ ილიას ნაციონალური პროექტი წყნარად ჯდება რუსული იმპერიის ფარგლებში. ხო? ილია რუსული იმპერიის ფარგლების გარეთ ქართული ნაციონალიზმის გატანას, ან დასაპირისპირებლად, ხო? ქართულ ნაციონალიზმს არ უპირისპირებს ის რუსულ იმპერიალიზმს. და აი ესეც ამის მაჩვენებელი იყო ჩემთვის, რომ ის იძახის, რომ რუსმა როგორ მომბეზდა, რომ ყველაფერი სომხდება, რუსმა თქვა, რომ საქართველოს ნაწილი სომხურია, მაგრამ ათქმევინეს. ანუ ის რუს ამ მომენტში ამართლებს. უმას კი არამობს, რომ აი შუაშია საქართველოს ნაწილი სომხეთი თუ არ არის, მთელი საქართველო რუსეთის ნაწილია. უფრო დიდი პრობლემა არ არის ეს, იმ გასაგებია დღევანდელი გადმოსახებით და ვეტავ, მაგრამ აი ეს ზოგადად ამ ნაციონალისტურ პროექტში მე მგონი აღწევს ამის ეს მომენტი, ამის ერთ-ერთ იმას particularities. კარგით, და მაშინ გადავიდეთ თეატრზე და დავამთავრებ. თეატრზეც აქ ესეთი რაღაცა ნათქვამი. ილიას. თეატრზე არა, ენაზე, იგივე წერილში, ხო, ფათრაღაჩი არა, ესეთ რაღაც ამბობს ენაზე, რომ ენის გამდიდრება სხვისა სიტყვებითა ეს არ დაამდაბლებს, თუ არ ამაღლებს. რუსული აჩარდა ჩვენებული ოჯახი, მონღოლური სიტყვა, ბაშკა თათულია და სპარსული, საკრა სახლი, რელიგია, პროფესია, პოეზია, ლიტერატურა და ასეთი სხვა, მაგისთანა სულ სხვა ენის სიტყვებია. ამით მითამრავო, ეს ილია სიტყვებია, ხო? ანუ ამ მომენტში ილია ვითომ იცავს ჰიბრიდაციას, ხო? ანუ კროსკულტურული გაცვლაა, შემოდის რაღაცა სიტყვები და ამის მომხრეა პირიქით ილია. და ესეც უთქვია ჩემთვის, რომ არა, ილია ზუსტად ესეთი იყო. საერთოდ ამაზე დავა ძალიან საინტერესოა, როგორი იყო ილია. მაგრამ ერთის მხრივ დავიმახსოვროთ აი ეს პოზიცია, ხო?
თუ ესეთი პოზიცია აღშვიეს, მაშინ როგორ ვსმით მის ნათქვამს ქართულ თეატრზე, რომელიც მან გამოაქვეყნა თითქმის 20 წლით ადრე, 1869 წელს, შინაურ მიმოხილვაში, რომელიც დღეს საქართველოს მატერიალის ნაწილია. და ასეთ რამეს ამბობს ილია თეატრზე. თეატრი არის ის, სადაც ჩვენის ენით ვილხენთ, ჩვენის ენით ვინაღლებთ, ჩვენის ენით მოწყალებით გავიტარებთ თვალწინ ჩვენს ცხოვრებასა და მთელის მისი ჭკუისა და გულის მონაგარითა. და თუ თეატრი, მაგრამ ესეთა ჩემი ჩასმულია აქ, რომ გადავობა კარგად, და თუ თეატრი მიჰიტან ხანად გადაიქცევა, მაშინ ჯობს წარწდეს, ვიდრე სუფევდეს. როგორ შეესაბამება ეს აზრი, რომ თუ ჩვენ მინდა ჩვენი თეატრის ენა, ჩვენი, თა თქმა უნდა, იგულისხმება ქართული, ხო და არა აბსტრაქტული ჩვენი, და თუ მიჰიტან ხანად გადაიქცევა, რაც ზუსტად იმ ჩემი აზრით იმ ჰიბრიდული პარადიგმის წარმომადგენელია, მიჰიტანი და დუქანი და აი ეს საჯარო სივრცეები, თბილისის სადაც ჰიბრიდაცია სუფევს, თუ მაგად გადაიქცევა, მიჩვენე საერთოდ არ იყოს. ილიას სიტყვა, მიგიდან, ხო, თუ მიგიდან ხანად გადაიქცევა, მაშინ ჯობს წაწყდეს, ვიდრე სუფევდეს, ეს არის ილია თეატრზე. ამას მეუხსნი ესე, რომ ის სიტყვები, რომლებსაც ის იცავს, რომელიც იცავს, რომ შემოდის სხვა ენიდან, ის სიტყვები ხდება ქართული. ანუ საყლა შეიძლება დავიწყეთ საყლათი, მაგრამ რო ხმარობ ქართულში სახელს, ხო, არ არის იმას, როგორც რაღაცა ჭუჭყიანს, შეზავებულს, არა ქართულს. ხო? და ამიტომ არა მნიშვნელობა საიდან წამოვიდა. როდესაც ჰიბრიდაცია, ხო, არის ზუსტად ის, რომელიც შენ განახებს აი ამ მასკების ცვლილებას, განახებს განსხვავებას, ხო, და აწყობილია ზუსტად აი ამ თანის არის, თანეს არის, ხო, რაც ჭუჭყიანია და არ ვაჭრობს. და ზუსტად ეს ხდება ხანუმაში. აი, თელ ხანუმა, როგორც პიესა, არის აწყობილი სუფთა ჰიბრიდაციაზე. ხანუმაში ყველა პერსონაჟი, ყველა სხვა პერსონაჟის მასკას ნიღაბს ატარებს. ხანუმაში ყველა ლაპარაკობს ყველას რეგისტრით. გარდა ორი პერსონაჟისა, სონა და კოტე. თვითონ სონა და კოტე ყოველთვის ლაპარაკობენ სუფთა ქართულით. ხო? მაგრამ როცა იქ ჩამოდის ფარდა და ჩვენ უკრავთ ხანუმას ტაშს, რას უკრავთ ტაშს? იმ არგაჩენილ ბავშვს, რომელიც ამ დაქორწინების პროდუქტი იქნება, რომელიც უბრალოდ პიესის ფარგლების გარეთ რჩება. მაგრამ ის ხომ არის ნახევრად სომეხი, ნახევრად ქართველი ბავშვი. და ანშლაგია, როგორ გვიხარება, ხო? ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ასევე ვიპოვე ციტატა ილიასი, სადაც ის იძახის, რომ რამშვენიერი დრამატურგია საგარეს. და საშინლად დავიბერი. დღემდე ბოლომდე ვერ ვხსნი ამ ციტატას, ხო, რომ როგორ შეიძლება ქონდეს ისეთი იდეალი შენი ქვეყნისთვის, შენი ნაციონალიზმისთვის, როგორიც აქვს ილიას, და ის ჰიბრიდაცია, რომელიც არის საგარეოში, შეიძლება რომ რამშვენიერია. აი, სადღაც ამ შეკითხვის გადაწყვეტაში ვარ ეხლა, ხო, რომ რაღაცნაირ კონტექსტში ავხსნა. ერთადერთი პასუხი, რაც მე მაქვს, და ნახოთ რამდენად მყარია, ვაი, ვამოწმებ ახლა სიმყარეზე ამ პასუხს, ხო? ეს არის ის, რომ ილია ტყუვდება საგარეში იმითი, რითიც ტყუვდებით, თქვათ, ჩვენ ყველა.
ეს არის იმითი, რომ ქეთო და პოტეს თანამედროვეობა, ხო, ვითომ პიესაში იმარჯვებს უკუღმართობაზე. აა მაკარის და ლევან პანტიაშვილის, ხო? ვანო ლევანი კინოშია. აა პიესაში ვანო. აა ლევან პანტიაშვილის უკუღმართობაზე. აა მაგრამ ამას კიდე მერე ზემოდან ეტება შემდეგი ფენა, ეს არის ის, რომ ამ ორი ვითომ თანამედროვე პეტერბურგში განათლებული სულთა ქართულად მოლაპარაკე არაჰიბრიდული წყვილის დაჯგუფება ერთად მოსვლა არის მხოლოდ ჰიბრიდული ტრადიციული აღმოსავლური ხანუმას მეშვეობით შესაძლებელი. ანუ ტრადიცია და აღმოსავლურობამ ხელი შეუწყო ამათ დასავლური წინწარწეული დაჯგუფებას, რომელიც მერე წარმოშობს კიდე სხვანაირ ჰიბრიდს, ხო, რომელიც დღეს მაგალითად პოლიტიკოსებზე ისე ამბობენ, იცოდიროდეთ ამის სოფელი რა, ხო, არა უბიჟდებით ხანუმაზე. მე ეხა სულ ცოტათი რომ ესეთი პრივიუ გავაკეთოთ ჩემი დისერტაციის, უკვე უშუალოდ მართლა ჩემი დისერტაცია რაზეც არის, ეს არის ის, რომ მე აცივდებიან ამ პიესას ყველა დეკადაში. ყველა ხელისუფლება. ყველას რაღაცა უნდა ამ პიესისგან. და ეს ალბათ უფრო დიდი შეკითხვა არა უნდათ. ხო? და რატომ? მაგრამ მე მგონი ისევ ეს ჰიბრიდაცია მომიყავს. იმიტომ რომ მერე ჰიბრიდაცია ხდება ის ავადმყოფობა ნაციონალური პერსპექტივიდან, რომელიც განსაკუთრებულია. და რაღაც მომენტში აი სუბოლომდე რომ მივყვეთ ყველა ხანმას იტერაციას და მივიდეთ თქვათ ბიშას პოსტმოდერნისტული დადგმამდე 2011 წელს, ხო? იქაც აი ეს მომენტი მუშაობს, ხო? კი, პეტერბურგი იცურება პეტერბურგი იცვლება ლონდონით, ხო, და რამის განათლება იცვლება რაღაც და ვერტფრენით ჩამოდიან ისინი, მაგრამ ზუსტად იგივე კატეგორიები მაინც მუშაობს, თანამედროვე და ტრადიციული და ჰიბრიდაცია აბსოლუტურად ხდება. 58 წლის ფილმში, ხო, განსაკუთრებით, სადაც როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ მედეან ჯაფარიძის ომეხი მედიან ჯაფის ერთმანეთს როგორ ვიტყვი. ხო, აი ეს დაახლოებით ეგეთი დამოკიდებულება. მიუხედავად იმისა, რომ სონა არის, სონა. არც ამ მიგვიყვანა რაღაცა შეჯამებით პუნქტამდე თუ არა, მაგრამ მე ძირითადი აზრი ის, რომ მარტო ისეთი სივრცე წარმოშობდა, ისეთი ბრიდაციას, როგორიც წარმოშვა ხელოვნებაში, ეცმა როგორიც იყო მეცხრამეტეს საუკუნის თბილისი, ისეთი ბრიდაციას, და მერე ეს ხდება მყარი პრობლემა ქართული ნაციონალიზმისთვის. და არ ბარდება ისტორიას. ხო, იმიტომ ხო შეიძლება თქვა, რომ ვსო, გავიმარჯვეთ, ხო? აღარ არიან სომხები, არც 34 და არც აზერბაიჯანელები და არც ქურთები და არც სხვა ეთნოსის წარმომადგენლები ამ ხელა პროცენტი თბილისის მოსახლეობის. და ჩაობარდით ის პერიოდი ისტორიას და დავწმართეთ. დავწმართეთ ამ თემასთან მიმართებაში დავწმართეთ. მაგრამ ამ ისტორიალში ჩვენ დღემდე ვარყვევთ ჩვენ იდენტ